აფხაზეთის კულტურულ შემოქმედებითი ღონისძიებების ხელშეწყობის პროგრამაზე, რომელსაც აფხაზეთის კულტურის, სპორტის და ახალგაზრდულ საქმეთა სააგენტო ახორციელებს, განაცხადების მიღება მიმდინარეობს. პროგრამის მიზანია დამოუკიდებელი სახელოვნებო ორგანიზაციების, ჯგუფების, ხელოვანების მიერ წარმოდგენილი პროექტების განხორციელება, ფინანსური ხელშეწყობა და ქართულ აფხაზური შემოქმედებითი პროცესების სტიმულირება. აფხაზეთის კულტურის, სპორტის და ახალგაზრდულ საქმეთა სააგენტოში ამოქმედდა ჩვენი ყოველწლიური პროგრამები, მათ შორის რა თქმა უნდა არის აფხაზეთის კულტურისა და შემოქმედებითი ხელშეწყობის პროგრამა, რომელიც ძალიან საინტერესოა, რადგანაც უკვე ბევრი საინტერესო ადამიანები აღმოგვაჩენინა, რომლებსაც აქვთ სურვილი განახორციელონ სხვადასხვა შემოქმედებითი საღამო თუ დიდი პროექტი, ფესტივალი და ასე შემდეგ და ჩვენ ამაში ხელს უწყობთ. ასევე გვაქვს განახლებული პროგრამები, ძალიან საინტერესო მიმართულებები და შეგიძლიათ ჩვენს ვებგვერდზე ადევნოთ სიახლეებს თვალი. განაცხადის შეტანა წლის განმავლობაში ნებისმიერ დროს არის შესაძლებელი. პროგრამა ხელმისაწვდომია როგორც დედაქალაქში, ასევე რეგიონში მცხოვრები დევნილებისთვის. რეგიონში მცხოვრებ პირებს განაცხადის შევსება ონლაინ რეჟიმში შეუძლიათ. სააგენტოს შემუშავებული აქვს შესაბამისი განაცხადი, რომელსაც ავსებს ნებისმიერი ბენეფიციარი, მსურველი, იურიდიული პირი იქნება ეს თუ ინდმეწარმე ფიზიკური პირი. პროექტი უნდა ეხებოდეს აფხაზეთის თემას, ან თავად წარმომადგენელი უნდა იყოს აფხაზეთიდან. აი ეს პირველი პირობა, რაც ვთქვათ, მნიშვნელოვანია და პრიორიტეტული, რომელსაც განიხილავს კომისია და კომისიის გადაწყვეტილების საფუძველზე სააგენტო აფინანსებს შესაბამის ღონისძიებას. ქალაქ თბილისის მუნიციპალიტეტის მერის აიპი ხელოვნების სკოლა აფხაზეთი 2 პროექტის ერთ-ერთი მონაწილეა. ხელოვნების სკოლა აფხაზეთი 2-ის დირექტორმა ლელა უბილავამ პროგრამის შესახებ სოციალური ქსელიდან გაიგო. ღონისძიება, რომელსაც ჩვენ ყოველწლიურად ვატარებთ, კლასიკური მუსიკის საღამო კამერულ ორკესტრთან და ამ ეგიდით 10 წლის იუბილე ქონდა და საიუბილეო საღამო იყო და ჩვენმა მოსწავლეებმა, მათ თი უმეტესობა დევნილი ბავშვები არიან და მშობლებს არ აქვთ იმდენი შესაძლებლობა, რომ მთლიანად დაეფარათ ამ ორკესტრის საღამოს თანხები და გვაფინანსეს და მადლობა მინდა გადაუხადო ამისათვის, რომ თანადაფინანსება გაგვიწიეს. ერთი თვეც არ იყო გასული, რომ დადებითი პასუხი მივიღეთ. პროგრამის შესახებ სრული ინფორმაცია, საჭირო დოკუმენტაციის შესახებ და განცხადების ბლანკი დაინტერესებული პირებისთვის ხელმისაწვდომია როგორც აფხაზეთის კულტურის, სპორტის და ახალგაზრდულ საქმეთა სააგენტოს ოფიციალურ ვებგვერდზე, ასევე სააგენტოს Facebook გვერდზე.